ამხელა არ მაქვს დანაჭერი, ვიჟ, ხო? ხორჯა. მე და თენგო წამოვედით დილვაზე სათევზაოდ. ჭიაზე გადადი, ჯობია. მე ახ ჭიაზე დავიჭირე ეგ. მე ღორჯოზე ვიჭირე. კარასი დავიჭირეთ. უი, გვერდზე გამოვდით. ე ბიჭო. აი. ღორჯო აქტიურობს მაგის მეტი. ეს სიმწრით დაგებულ ჭიებს, სანსლავს და სანსლავს. გადადით ლინკზე აღწერაში, თერჯიკოს მაღაზიაა მინიშნებული. რა არის აბა ეს თუ იცით? ამძისით. იღერეთ. მე და თენგო წამოვედით დილვაზე სათევზაოდ. ეს ადგილი იცით თქვენ ახალ მე და ოთარ რაც ვიყავით. იქნება ნანი. იქნება ნანინა. აგერ საღამოის ჭერაზე გამოვძვერით სამსახურის მერე და ვზილავთ აგერ კორპს და ვითევზავებთ. აპარიშს რო უძახიან თეთრი მადლი და წითელი ჭია, წვრილი ჭია. ვნახოთ რა გამოვა. ვნახოთ. რას იზამს თენგიზა? რა ვიცი, შევხედოთ, ვნახოთ. ჯერჯერობით ხათრიანად არის, ავალაპარაკებთ ნელ-ნელა. მოუკეთოთ მონტაჟი თენგიზას. აგერ ახლა ტყვია აქვს, ტივტივა ქედგება. კარაბინი აქ, კარაბინი კი აღარაა საჭირო, მაგრამ იყოს არაფერი უჭირს. ახლა დოუგოთ პავადოკი. საშუალო. საშუალო პავადოკი. ძალიან ვრცელიც არ უნდა. და მერე დოუგოთ პატარა ნემსკავი. წვრილი უნდა იყოს პავადოკი. ეს ახლა წყალში ასე უნდა დარდარობდეს, არ ჩანდეს. ის ახლა შენ მსხვილი ხო გეგენა, გეყენა. იმ მსხვილზე უკვე უხეშია, გეგე და ნემსკავიც დიდია და ასე პატარა თევზები ვერ გახაჩავს, ვერ ეიხებს, გეგე. უნდა დავაყენოთ წვრილი, რო არ იყოს შესამჩნევი წყალში. ნემსკავები ქე გვაქვს აგერ. და საყლაპავი დოუგოთ. აპარიში სად გაქვს შენ? აპარიშიც გვაქვს, ჭიაც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. წია საყლაპავს ვუგებ ახლა. ასე 20 სანტიმეტრზე. მე ასე ვაგებ და თქვენ რა ფერაც გინდათ ისე ქენით ბრატ. უნდა დასვენო. ეს ერთი ხუთი რა დაგრეხვა. ამეიღე ახლა ერთ ცალი აპარიში ბოძო. აგერ არის, რა ბუხუნხულებია. ასე ვაგებ მე და ვსი, მეტი არ უნდა არაფერი. ეს, არის ნანინა. როგორი ეს გადაყლაპოს? ეს ეგ დაკორმილი გვყავს. ე რა ბავშვობა? წეიღო, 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 წეიღო. ოპა, ე? რა გითხარ? დაუშვ. მაგი ბოთლი ხო მეიტანე? იმაში აქ ჩაასხი ცოტა წყალი და დეიდგი აგერ და სანამ არ ავსებ არ დაგინახო სახლში წასვლა. სიო, წევიდა გორი, ახლა მე გავაწყობ იქით. ეცადე რო წაარტყავს, ესე გამოკრა ცოტა. მე მაგ ზაცებზე გადის, მერე. ე მე აქ. ნელაქენი არ უნდა ძალიან. დაამუღავებ ნელ-ნელა. ჰა? ვიჭირე? მასე პატარები იქნება, აქ შენ რა გონია აბა? მაგენი უნდა ვიჭიროთ, მიდი დოუშ. წვრილი ჭია. მას უყვარს რებეც წვრილი ჭია. აბა წევიდა გოგონი. ე? პატიები. პატიები მოდის. თეთრულა. ორ უ შენ იჭირე. როგორ? იდი უბერე. ე? ნაფოტაოდ რო ასე ვძახი რა. ერთი ტყვია მოვაკელი ახლა და ახლა სიმაღლეს მოვუძებნი. ცოტა მოუწიე შენს ტივტივა მოუსინჯე. თუ არ დადგა პოპლავოკი, მერე მოუკელი. შაღა? კარასი ვიძინეთ. ო. რა ჯანდაბა უნდა ამის ნუ კი. აა, ტარასა. მიდი ბიჭო. ბებია ბაბუები გვინდა. ახლა დე ვიჭერ კაის. რა ჭია დავაქე. სასწაული. ახლა იქნება ნანინა. ეს ახლა ფსკერზეა. არა ფსკერზე უნდა იყოს. გემრიელი თევზი. ღორჯ ლაწირაკი. ამას რაღა ჯანდაბა უნდა, გადი ბიჭო იქით. მე კი ვერ ვარ, ვათი მოგიდო პირი შენ ის მოგი. მონახე? გამოახედე? დაიბიჭია. მაგალითად. არის ნანინა. თეთრული. ეს არის, მე რო გეუბნებოდი, გემრიელია. გემრიელია, გემრიელი. კაი ბიჭი. ეგია მწარე თევზი, ეგ. ტაფელას ვუძახი. ედი, არის რა, ეგ კაია. ჩაადგინდა ვინ თევზავენ ხავშზე მადე ნაპირიდან. გადი ახლა დამანებე თავი. აა რამხელა რებეცი დავიჭირე. თლა თარსი არ ყოფილხარ, შენ ის ნუ კი იქ რა ვინ მირეკავს შეხედეთ. თარსი რეკავს, ამის ნუ კი ხარ. მართლა თარსი ხარ. კაი არის ნანინა ესე იგი. კაი თარსი მაცადია. ამხელა არ მაქვს დანაჭერი ვიშ ხო? რა გაიბიჯია? მე გაწიებუძუეს ჩავაგდობთ ახლა ეს იღებ მერე შენ სახლში იქანა და შენებს გაახარებ. ე ბიჭო არის ნანი. ები და გუგუნი. გამახარა ბიჭო. გეიხარე გამახარეა. იმხელა ეგეც მართლა აყვეს და ეს. არა ბევრად დებიც არის. აი იმხელა არც მინახია ახლა ბუძო მე შეიძლება არის არ ვიცი მაგრამ ახლა ოთარაც დამყობოდი, ოთარასაც დამყვებოდი თუ მე ის დამყვებოდა რა მნიშვნელობა. ნუ და ამ ხელები არ ყოფილა. ე იმის ნახევრიებს რო ვიჭერდით გვიხარავთ. თარსი არ ყოფილა თარსი. ა? არ ყოფილა თარსი. თარსი ხანდახან უკუღმა მოქმედებს რა, ის ნუ კი. ა? სიღრმე მიეცი, ბო სიღრმე. მოდი ახლა მივიღე და დავატოლებ ჩემი რა ხელაზეც არის, იმ ხელაზე იქნები შენც. აი. არა. ტყვიები დაატოლე. ხო, ოდნავ მოვუწიე ახ 1-15 სანტიმეტრი. აი, კაიფი. ჭიაზე გადადი, ჯობია. მე ახ ჭიაზე დავიჭირე ეგ. აგერაა ცელოფანში. მეცა მოგცემ. ეს ჩავაგდოთ, მიდი ჩააგდე ეგ ბუზო. ე? ეს. უი, ქაშაპი, პატარა. ქაშაპი ქე უნდა წევიდეს. დადი ქაშაპა. ე მაღლაც რო ამოგ, ე ახ. მაღლა რო ამოაქვს, მაშინაც დარტყმა, მაგ. მიხვდი თევზი რო კიდევს პირს ზევით ამოაქვს. ე ღორჯოზე ვიჭირე. ე გადოუყლაპია ბოლომდე. ზღვაშიცაა ხო ღორჯი? ე. კიდე ღორჯი. ე შეგვიკლავს ახ ხელში ე. ამის ნუ კი იქ ამის. ეს სიმწრით დაგებულ ჭიებს, სანსლავს და სანსლავს. გადი. ოპა. ვაიმე რა გაიყო. გაცრ. კარგად დააძაგძაგ. არ იყო მთლად დიდი, მაგრამ კაი იყო. რა გემრიელია, ბიჭო, ამას რო კაცი არ შეჭამს. აა? ბიჭო. უატყუე რა ვარცი. უ რა კარგად გადოუყლაპია, ბიჭო. რა აი ბლომად შევიჭირეთ უკვე. ოპა, კაი. უი, გვერდზე გამოვდით. მუცელზე გამოვდით. მე ვთქვი დიდია თქვა, გამეხარდა. მოდი იქით. ოპა. ეს ისაა აყროლებული თევზი რო. გადი ისით გადი. უი ღორჯაყობ თუ რა არის? ე ქაშაყი. კედი ქაშაყი. ოპა. ე ბიჭო. კაი. კაია, კაი. ე ახა. კაი ბიჭო. თევზი მეგონა. ხელში ისე მოყოლული მე. ე კიდე ღორჯავს. არა. გადი. ე წარე თევზი. ღორჯო. ღორჯო აქტიურობს მაგის მეტი. ე კიდე ღორ არა. ეგენი ძამები და ახლა რა ქვია ღამბუზია თუ იგი. ა კარასია პატარა. პატარა კარასია. ეი ფხა იქნება ცარიელი რა. აი წეიღე, წეიღე, წეიღე. ე, მოვიხარ. აი დედა. გაძრა. ე, всё, შემიჭა. ე ვიბარგე ნელ-ნელა. რა გინდა, ცოტა ხო გევერთეთ ბუზო? კი. აი ნადავლი. რა არის ნანინა. ასე რომ დედა თენგიზა კიდევ ითევზავებთ ხოლმე. ქუთაისში ცხოვრობს და რაღაც გამოვძვრებით ხოლმე სამსახურის მერე. აბა თქვენიც წარმატებები.